საავტომობილო გზების დეპარტამენტმა გზების მოვლა-შენახვისთვის თანამედროვე საგზაო ტექნიკა შეიძინა, რომელსაც ჩეპეს სახელმწიფო სამშენებლო კომპანიას გადასცემს. 6 მილიონი ლარის ღირებულების 19 ერთეულ თანამედროვე ტიპის საგზაო ტექნიკა იმ კონტრაქტორ ორგანიზაციებზე გადანაწილდა, რომლებსაც სამთლის პერიოდში გზების მოვლა-შენახვა ტრანსპორტის შეუფერხებელი და უსაფრთხო გადაადგილების უზრუნველყოფა ევალებათ. თანამედროვე კომბინირებულ თოვლგამწმენდი და მარილმფრქვევი მანქანები, ავტოგრეიდერები და როტორები გზების მოვლა-შენახვა როგორც ზამთრის, ისე სხვა სეზონისთვისაც უზრუნველყოფენ საგზაო ტექნიკას. საქართველოს რეგიონებში ყველა მონაკვეთზე განთავსდება, სადაც რთული მეტეოროლოგიური და რელიეფური პირობების გამო ხშირია საავტომობილო მოძრაობის შეზღუდვა. საავტომობილო გზების დეპარტამენტმა 6 მილიონი ლარის 19 ერთეული უახლესი მოდიფიკაციის საგზაო ტექნიკა შეიძინა ჩვენი რეგიონების, როგორც დასავლეთ საქართველოში, ისე აღმოსავლეთ საქართველოში. ეს ტექნიკა დღეს გადანაწილდება ყველა მიმართულებით, საავტომობილო გზებზე ყველა მიმართულებით, სადაც ზამთრის პერიოდში გვაქვს რთული ვითარება, სადაც თოვლობა არის. ვაპირებთ 3 ერთეული ტექნიკის დაყვანას, ეს იქნება როტორი, თოვლი, ესი გრეიდერი და ვაპირებთ კიდევ მარილის მოყრელ მანქანის დაყვანას, რომელიც ძალიან დიდ შეღავათს მოგწევს, რა თქმა უნდა, იმ ჩვენ ტექნიკასთან დამატებით, რომელიც ჩვენს გაუაჩნია.